გამარჯობა, თქვენ უყურებთ Microsoft Excel 2016-ის ვიდეო გაკვეთილს თემაზე, თუ როგორ გავაერთიანოთ რამდენიმე ფაილი ერთი ფაილის ერთ შიტში. მაგალითად, გვაქვს აი ესეთი ცხრილი ფაილ 1-ში, გვაქვს შემდეგ აი ესეთი ცხრილი, მაგალითად ფაილ 2-ში, საკმაოდ დიდია, როგორც ხედავთ, და გვაქვს ასევე მესამე ფაილი, სახელად ფაილ 3, და აი ესეც, როგორც ხედავთ, აქ არის მოქცეული. ყველა ეს ფაილი ერთდროულად არის მოთავსებული აი ასეთ საქაღალდეში. ჩვენ პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ მაკროსის გამოძახება, ანუ გამომიძახოთ Alt F11-ით ფანჯარა ახალ სუბთა Excel-ის ფაილში. შემდეგ გამომიძახოთ this workbook-ი, სადაც მოცემულ არეში, ანუ სუბთა, ასე ვთქვათ, საწერ ადგილზე გამოვიყენებთ ფაილს, რომელიც გვაქვს ვიდეოს ქვემოთ ლინკზე. ანუ ეს ფაილი გახლავთ, როგორც იცით, უკვე მაკროსისთვის შექმნილი წინასწარი პროგრამა, ანუ რომელსაც დავაკოპირებთ, გადავიტანთ და ჩავწერთ მას Excel-ის Visual Basic-ის ფანჯარაში Ctrl V-თი paste-ით. აქვე გეტყვით, რომ უნდა მიაქციოთ ყურადღება იმას, რომ ამ მისამართის ზოლში უნდა ჩაუწეროთ ის მისამართი, სადაც თქვენი ფაილებია თავმოყრილი. მიაქციეთ ყურადღება, რომ ბოლოში დახრილი ხაზი არ აქვს. ასევე გვეუბნებიან, რომ უნდა ჩავწეროთ რომელი უჯრიდან, რომელი სვეტის ჩათვლით გვინდა მონაცემების გადმოტანა რომელ უჯრამდე, და მიაქციეთ ყურადღება, რომ აქ გაქვთ გასათვალისწინებელი, რომ თუ მუშაობთ ძველი ფორმატის Excel-ის ფაილებთან, ანუ XLS და არა ბოლოში კიდე X დაბოლოებით ფაილებთან, მაშინ უნდა მიუთითოთ IV სვეტები ბოლოში, ანუ XFD-ის მაგივრად IV და 1048576-ის მაგივრად 65526. იგივე მოქმედება უნდა ჩაატაროთ აქაც. შესაბამისად, ამ ბრძანების უკვე გაკეთების და გასწორების ფაილის შემდეგ დააწყებით runs, ანუ გაშვებას, და ნახავთ, რომ გაეშვება მაკროსი. ნუ ჩვენ შემთხვევაში ყავ ნახოთ, რატო არ გაეშვა მაკროსი, იმიტომ რომ გახსნილი მაქვს ეს ფაილები და ხელმეორედ ასე ვთქვათ, არ გახსნიდა. მოდით ნახოთ ახლა გაშვება, run, და აი როგორც ხედავთ, მივიღეთ უკვე აი ეს ფაილი. ამ შემთხვევაში ის 60-ანა, რაც გვინდოდა ჩვენს ეკრანზე ამოიხსნა. მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ ჩვენი არხი და გააზიარეთ ჩვენი ვიდეოები.